დღეს გახლავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის დაბადების დღე. შვილებრივი სიყვარულით გულითადად ვულოცავთ მის უწმიდესობას და უნეტარესობას დაბადების დღეს. ღმერთმა ინებოს მისი ჯანმრთელობა, დღეგრძელობა ღვთის სადიდებელად და ჩვენი ერის გასაძლიერებლად. მისი მამათმთავრული მსახურება შეიძლება ითქვას, რომ ბეთლემის ვარსკვლავივით მიუძღვება ქართველ ერს და გვინათებს ჩვენ მთელი ამ წლების განმავლობაში იმ ერთადერთ ჭეშმარიტ გზას მიმყვანებელს წმინდა ბაგასთან, სადაც იშვა ჩვილი იესო სოფლის შემოქმედი და მაცხოვარი და ეს ჭეშმარიტი გზა არის ღვთის დიდების, კაცთა შორის სათნოების, ქვეყანასა ზედა მშვიდობის გზა.